საქართველოსა და ევროპული საბჭოს პრეზიდენტებმა დღეს საქართველოსა და ევროკავშირის დაახლოების პერსპექტივებზე ისაუბრეს. სააკაშვილის განცხადებით ქვეყანაში მიმდინარე დემოკრატიზაციის პროცესი ევროკავშირთან დაახლოებას ხელს უწყობს. პრეზიდენტი აცხადებს, რომ ორ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით საქართველოს მნიშვნელოვანი წინსვლა აქვს, ესენია თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება და ვიზების ლიბერალიზაციაში მიღწეული წარმატებები. სააკაშვილმა გვერდი არაუარა დაგეგმილ არჩევნებზე კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ უცხო ქვეყნიდან შემოსული ფულით ქართველი ხალხის მოსყიდვას ვერავინ შეძლებს. Ermann Van Rompuy, არჩევნების დემოკრატიულად ჩატარებისა და წინასაარჩევნო თავისუფალი დებატების მნიშვნელობაზე ისაუბრა. Თავარი ფასეულობები, რომელსაც ეფუძნება ევროპა, თავისუფლება, დემოკრატია, თავისუფალი პატიოსად ჩატარებული არჩევნები, არაკორუმპირებული გარემო და ფულის გამიჯვნა პოლიტიკისგან. Ხალხის ნებაზე დაფუძნებული პოლიტიკური პროცესი და არა მოსყიდვაზე ან დაშინებაზე. I encourage all political actors in Georgia. ყველა პოლიტიკურ მოთამაშეს ვურჩევ ტოლერანტულ პოლიტიკას მხარი დაუჭიროს საჭიროა დებატები აქტუალურ საკითხებზე. სამართლიანი კონკურენცია არჩევნების ლეგიტიმურობის გარანტია. მივესალმები მიხეილ სააკაშვილის მიზანს ჩაატაროს დემოკრატიული არჩევნები და საარჩევნო პროცესში ჩართოს საერთაშორისო დამკვირვებლები.